Cartulii oțenebii s-a aghmasul eberim Dioni Haagi, s-a samartlos gada cotele bastanda, ca și rebit națimul zraubis poziția se hmianeba. Am cam din aradze radicalul opoziția scuernis galăci adanașa ulips, da socialul xel și cerstrum. Eurosapcio sa parlamentul asambleis rezoluția zem harda cerit naționalului mozraubis ceurema sa cartulos omis dațcheba da abravis. Martoli partii s-a aghmasul eberim Dionis Ganscha de bitestoret is rusul in arate viera mosac, și rada tan usafuzlot obonente stavat copili helisu sa helisu plebogundis ceurebi abravibe. Rezoluțiis მეოთხე პუნქტში ომის დაწყების თარიღი მითითებულია 2008 წლის 7 აგვისტო. მეხუთე პუნქტში წერია 2008 წლის 7 აგვისტო საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვის გაუფრთხილებლად დაწყებით ესკალაცია ახალ, კერძოდ ღია და სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებების საფეხურზე გადავიდა. Ძიმე არტილერიისა და კასეტური ბომბების გამოყენება, რამაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა სამოქალაქო მოსახლეობას, წარმოადგენდა სამხედრო ძალის არაპროპორციულ გამოყენებას საქართველოს მხრიდან. Meucse punctii ruse bismierți armoebuli omi sapa suhoșe de vadariz mohsenebuli. Radkma unda rezoluția și bevrii se tisa ceno punctii aromelici ocupanti cuernic armomadgenle bzalien armoet sonat. Amito matsmat sair tot datoves dar bazi, nats modzra obis armomadgenle magi pirikit mharida uceres rezoluția, miuhe de vadim isarom meutre, mehute da meucse punctebi, uculodor ce boda rezoluția și. Uagresat nișnolovani detalii. Hmebis raudenoba rezoluția si se dați hoprinde cartului delegației sevrabis mharda cerizga. Ეს იყო საკუთარი ქვეყნის დადანაშაულება, დაბრალება, რომ თითქოს 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის არტილერიითა და კასეტური ბომბებით დაბომბვით დაიწყო ღია და სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებები. მეოთხე პუნქტს, სადაც ომის დაწყების თარიღად 7 აგვისტოა მითითებული, თავის მართლებისას შეგნებულად არ ახსენებენ, რადგან მომდევნო პუნქტშივე აღწერილი რა მოხდა 7 აგვისტოს, რაც რეალობის დამახინჯებულ ინტერპრეტაციას წარმოადგენდა და მხოლოდ ოკუპანტის ინტერესებში შედიოდა. თითქმის წლის განმავლობაში საქართველოში პრაქტიკულად არავინ იცოდა რეზოლუციის და მისი ამ ჩანაწერის შესახებ. Მას საგულდაგულოდ მალავდნენ. Როდესაც ფაქტი გამოაშკარავდა რეზოლუციისთვის ხმის მიცემას, თავიდან კომპრომისი დაარქვეს. ხანგრძლივი უპასუხობისა და დუმილის შემდეგ კი ამბობენ, რომ ომის დაწყების შესახებ არსად წერია, თუმცა რეზოლუციის ტექსტი საჯაროა.